have no frequency without catastrophe. It's a dark sacred parts. In terms of the way, the timing is perfect. So I'd like to start her Afghan National Army Corps task force organizations and agencies that support the FBI of this task force. The office. Read by the zero, so I want to do. Tactical დაჯგუფება, რომლის დაქვემდებარებაში იმყოფებოდა 53-ე სუბუქი ქვეითი ბატალიონი, განახორციელა როტაცია. Გადავედით ახალ ტაქტიკურ დაჯგუფების დაქვემდებარებაში, თუმცა ამოცანა და დავალებები არ შეცვლილა. Მე მინდა მადლობა გადავხადო პოლკოვნიკ ჯეიმს და მის გუნდს ქართული ქვედანაყოფის მიმართ გამოჩენილი მხარდაჭერისათვის და თანამშრომლობისათვის. ჩემთვის დიდი პატივი იყო საქართველოს შეიარაღებული ძალების 53-ე ბატალიონის ხელმძღვანელობა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. Ქართულ სამხედროებზე მხოლოდ კარგი თქმა შემიძლია. ისინი პროფესიონალი ჯარისკაცები არიან.